მოდი ახლა ვაჩვენოთ რუკაზე რა ხდება უკრაინული რესურსიდან ვაჩვენოთ ფრონტის ხაზი, იმიტომ რომ ნახეთ, ჩვენ როცა რაღაცებს ხსნით ხოლმე, იქით სლავა უკრაინშიკული ფლანგი, მერე ეგეთ ბრალდებებს გვიყენებს, რომ თქვენო რაღაც რუსულ პროპაგანდას მიყვებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი დღეს მაგალითად ჩვენ გვინდა რომ უკრაინული რესურსით გაჩვენოთ რა ხდება ფრონტზე რა. უბრალოდ ეს უკრაინული რესურსის პარალელურად ეს ჩვენ რა რესურსითაც ჩვენ მხოლოდ ეს არის ნეიტრალურია, მაგრამ აი ეს რასაც გაჩვენებთ ახლა არის უკრაინის სამთავრობო რესურსი. Deep State მეპი არის უკრაინის უშიშროება აკონტროლებს ფაქტიურად აი ამ რესურსს რა და მოდი ჯერ ამ რესურსის მონაცემებით დავიწყოთ, რა ხდება პოკროვსკის ჩრდილოეთით. აი ეს პლაშკა რო ცოტა ხანი მოვაცილოთ ეკრანიდან, რომ უფრო არ შეგვიშალოს ხელი. აი ესე იგი ჩვენ გიყვებოდით ბოლო კვირების განმავლობაში, რომ აი პოკროვსკი ეს ქალაქია, ამის ნახევარ ალყის ორგანიზება ხდებოდა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ აი არის კონსტანტინოვკა მეორე მნიშვნელოვანი საყრდენი ქალაქი უკრაინელების ხელში და ამისი ასევე ნახევარ ალყის ორგანიზება ხდებოდა და დაახლოებით აი ამ ტერიტორიაზე იყო ბოლო ალბათ 2 კვირის წინ ფრონტი და განვითარება ხდებოდა ფრონტის დასავლეთის მიმართულებით იმისთვის რომ აი ეს ბოლო დარჩენილი გზა აეღოთ აი ეს ქალაქები აქ არსებული სოფლები უფრო სწორედ და აი ეს დარჩენილი ბოლო გზა გადაეჭრათ. ბოლო დაახლოებით 2 დღის განმავლობაში ამ ტერიტორიიდან მოხდა მნიშვნელოვან მანძილზე დაახლოებით საუბარია 12-დან 18 კილომეტრამდე ტერიტორიის გარღვევა. გავხსოვთ 15 კილომეტრიანი სადღაც გარღვევა მოხდა. გარღვევა ჩრდილოეთით, ну არა მარტო ჩრდილოეთით, სავარაუდოდ უბრალოდ უკრაინის აი ეს რესურსი უკრაინული აღიარებს და ხედავთ აგერ მონიშნულია ჩრდილოეთის გარღვევას და ხედავთ აქ ნაცრისფერ ზონას და ხედავთ წითელ ზონას. ეს წითელი ზონა არის ზონა, რომელსაც უკრაინული რესურსი აღიარებს, რომ რუსების ხელშია. ანუ სტაბილური კონტროლის ზონა არის. კონტროლის ქვეშ. ხოლო ნაცრისფერი არის ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, ბუფერული ზონა, სადაც, საბრძოლო მოქმედებები აქტიურად მიდის. ოღონდ ეხლა თუ დააკვირდებით, რანაირად გამოიყურება ეხლა ეს ორი შტორო არის აქეთ-იქიდან, მაგის რაღაცა ცენტრში რამე შენაერთი რომ კიდე იბრძოდეს და მომარაგების გარეშე და ასე შემდეგ ძალიან დაბალი ალბათობის არის, ეს ალბათ უკრაინელები უფრო თავისთვის ოპტიმისტურ ვერსიას ხატავენ, იმიტომ რომ რეალურად ჩანს, რომ საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი გარღვევა მოხდა და მე მინდა რომ აი ოდნავ მასშტაბი შევცვალო ახლა და ერთ რაღაცაზე გავაკეთო კონცენტრაცია. აი აქ მაგალითად აი აქ გადის მდინარე სევერსკი დონეცი. აი აქ. და გარღვევის მასშტაბი რო შეხედოთ, ანუ გარღვევა რაზეც განხორციელდა დაახლოებით 3 მაგდენზე არის თვითონ ეს მდინარე და სლავიანსკ, კრამატორსკ, კონსტანტინოვკის მთლიანი ალყის ფორმირება შეიძლება მოხდეს, ანუ ამისი განვითარება რომ მოხდეს მსგავსი ტემპებით, რითიც ეს განვითარდა, მთელი უზარმაზარი ეს აგლომერაცია და ასობით და ასობით კვადრატული კილომეტრი მოექცევა ალყაში. ამ ომში, ამ მანძილზე ფრონტის გარღვევები მე მახსოვს მარტო უკრაინელების მხრიდან და მახსოვს აი ხარკოვის ოპერაცია რო იყო მაგალითად, როდესაც რუსებს ფრონტი დაეშალათ. მაშინ მოხდა ეს გარღვევა, ვეღარ დაიჭირეს რუსებმა ფრონტი, დაეშალათ და საკმაოდ დიდი ტერიტორიების დატოვება მოუწიათ, მდინარემდე მოუწიათ უკან დახევა. თუ უკრაინელებმა ვერ შეძლეს აი ამ გარღვევის შეკავება, თუ მათ ვერ მოახერხეს აი ამ კრიზისის გაჩერება და ამ კრიზისის გაჩერება შესაძლებელია ჯერჯერობით, იმიტომ რომ ჯერ რუსების პლაცდარმი არ არის აქ მოდი გადავიდეთ ფორმირებული. გვერდიდან დარტყმა რომ მოხდეს და ამ ომის ვიწრო გაჭრის გადაჭრა მოხდეს, მაშინ ამ ოპერატიული კრიზისის ასე ვთქვათ, მოგვარებას უკრაინელები შეძლებენ, მაგრამ თუ ეგ ვერ განახორციელეს, ეს შეიძლება
სტრატეგიულ დონეზე ჩავარდნამდე მივიდეს უკრაინელებისთვის. მოდი ახლა მეორე რესურსებს გადავიდეთ. ეს არის, ასე ვთქვათ, ნეიტრალური, მე მგონი სურიეკ მეპზე ხარ შენ, ხო? არა, მე ვარ Web Union. Web Union-ის კი ბატონო. Web Union-ის რუკაზე ვარ. და Web Union-ის რუკის მიხედვით არის დაახლოებით იგივე სურათს აჩვენებს, იმიტომ რომ უბრალოდ ეს ცენტრში ეს მონაკვეთი აქ უკვე გაწითლებულია, როგორც მოდის ინფორმაცია ეს ორი ყურივით რო იყო. ეს შუაში პლაცდარმიც გააერთიანეს, რაც მოსალოდნელი იყო და გარშემო აგერ ხედავთ ეს არის რუხის ზონა, რომელზეც მიდის საუბარი და ასევე რუხ ზონა დასახელებენ არა მხოლოდ ჩრდილოეთის მიმართულებით გარღვევა ფიქსირდება, არამედ სავარაუდოდ გარღვევა შეიძლება ფიქსირდებოდეს დასავლეთის მიმართულებითაც. აი ამ რუხ ზონებს ასახელებენ, რომ სავარაუდოდ მან შენიშნეს რუსების მცირე სადესანტო ჯგუფები, რომლებიც არ არის გარკვეული დაიკავეს ბოლომდე ტერიტორია თუ არა უცნობი არის, მაგრამ მან დრო რუსების ჯარმა შეაღწია, ეგ არის ან დრონიდან ფოტოებით, ან საარტილერიო დაბომბვის კადრებით და ასე შემდეგ დასტურდება, რომ იქ რუსების ჯარი არის, ოღონდ ის განადგურდა თუ შეინარჩუნა პოზიცია რო არიციან, მაგ შემთხვევაში ათავსებენ ხოლმე რუხ ზონაში. ასევე აი ეს რუსული სადესანტო ჯგუფები ფიქსირდებოდნენ სხვა მიმართულებებითაც, ანუ გავს სურათი იმას, რომ აი ამ მონაკვეთზე ფრონტის უკრაინის თავდაცვის ხაზი, როგორც ჩანს, გარკვეულწილად მოიშალა, რა დეზორგანიზაცია მოხდა, აღარ არსებობს შესაძლოა რომ აღარც არსებობს აი ამ მონაკვეთზე რაიმე ერთიანი გადაბმული თავდაცვითი სტრუქტურა და ამიტომ სადესანტო ჯგუფები, რომლებიც ჯერ თვითონაც ფრთხილობენ მეტნაკლები თავისუფლებით გადაადგილდებიან სხვადასხვა მიმართულებებით და როგორც ჩანს უკრაინა ცდილობს რეზერვების შემოყვანას ამ მონაკვეთზე იმისთვის რომ ერთი ფრონტი დაასტაბილუროს და მეორე თუ შეძლო დასტაბილურება შემდეგ დარტყმა მიაყენოს აი გაჭრილ რუსულ შემტევ ძალებს და სცადოს აი თქვათ ამ პლატფორმის გადაჭრა. ეს არის სურათი ამ მონაკვეთისთვის, მაგრამ ეს სურათი არ ვიცით როგორ განვითარდება, მაგრამ რაზეც მიანიშნებს ნამდვილად, მიანიშნებს იმაზე, რომ უკრაინის თავდაცვას ამ ფრონტის მონაკვეთზე აქვს კრიზისი და სერიოზული დეფიციტი აქვს ძალების. აი კიდე ერთხელ აი ეს ინფორმაცია რო არის სწორი, საიდან ვიცით? უკრაინულმა მხარემ დაადასტურა აი ამ დასახლებული პუნქტის ზალატოი კოლოდец, ზალატოი კოლოდец იქნება რუსულად, უკრაინულად სწორედ ვერ გამოვთქვი. ამ დასახლებული პუნქტის დაკარგვა უკრაინულმა მხარემ დაადასტურა და აქედან გამომდინარე ეს ოპერატიული კრიზისი რო რეალურია, ფაქტი არის. როდესაც ამ თემებზე რაღაცა განხილვები ხდება ხოლმე, პრობლემა ის არის, რომ აი ესეთ ინფორმაციასაც კი, რომელიც უკრაინული მხრიდანაც კი დასტურდება, მაინც ტიპები აღიქვავენ რუსულ პროპაგანდად რა. და აი მანდ უკვე ახლა რანაირად უნდა აუხსნათ, მანდ აღარ ვიცი ხოლმე. ხო, ნუ აქ ახლა ამ ეტაპზე სურათი არის შემდეგი, რომ განსაკუთრებით მაშინ, როცა დიდი გარღვევები ხდება, ომის ბურუსით ბევრი რამეა ხოლმე მოცული. ბევრი რამეა მოცული იქიდან გამომდინარე, რომ ერთი შემტევი მხარე ცდილობს მოულოდნელობის ეფექტები გამოიყენოს და ბევრ რამეს არ ავლენს, ფაქტებს არ ავლენს და დაგვიანებით აჟღერებს ფაქტებს. თავდაცვაში მყოფი მხარე ცდილობს, რომ პანიკა აირიდოს თავიდან, ამიტომ რომ ბევრ რამეს მალავს. საინფორმაციო დეფიციტის რეჟიმი არის. ასევე, რადგან შეიძლება მოვლენები სწრაფად ვითარდებოდეს, აღარც ესწრება ფრონტიდან ინფორმაციის სწრაფად მოსვლა. ფიქსირდება იქ, აქ სადღაცა სადესანტო ჯგუფების გამოჩენა, მაგრამ ხშირ შემთხვევაში არ არის ხოლმე დადასტურებები მათ გამაგრდნენ იმ ადგილზე, ვერ მოახერხეს ასე შემდეგ. ამიტომ ამ ეტაპზე ეს სურათია აშკარად გაირგვა ამ მონაკვეთზე ფრონტი და რუსები გაიჭრენ დაახლოებით 15 კილომეტრიანი წინსვლა ქონათ რა სწრაფად. ამის იქით შეძლებენ გამაგრებას ამ ტერიტორიებზე თუ
უკრაინელები შეძლებენ ამ ტერიტორიების დაბრუნებას, თუ რუსები შეძლებენ შემდგომ კიდე უფრო მეტი ძალების შეყვანას და შეტევის განვითარებას, მე მგონი უნდა ველოდოთ ტრამპი პუტინის შეხვედრას და იქ უფრო გამოიწვია. ერთი კიდე რასაც დავაზუსტებ არის შემდეგი რა, იმ მეორე პროუკრაინული, სლავა უკრაინშიკული ფლანგისთვის მინდა რომ რაღაცები კითხვები დავსვა და მე მინდა რომ მაგას დაფიქრდეთ რა. ნახეთ, თვითონ უკრაინული მხარის განცხადებით ეს გარღვევა შესაძლებელი გახდა უკრაინული მხარის პირადი შემადგენლობის დეფიციტის გამო. ანუ ცოტა ჯარი ყავდა და მაგიტო გაარღვიეს და შევიდნენ დივერსიული ჯგუფები. ეს არის რაც ამბობენ უკრაინელები. თავად ზელენსკი როცა საუბრობს, ამბობს რომ ცოცხალი ძალის უპირატესობა რუსებს მთელ რიგ ადგილებში აქვთ 3-1-თან. ზელენსკის სიტყვებს ვამბობ, ანუ ჩემ აზრებს კი არ ვაფრქვევ, ზელენსკის სიტყვებს ვამბობ. ოღონდ აი ეს დეფიციტი პირადი შემადგენლობის და ეს 3-1-თან უპირატესობები ფრონტის რაღაცა მონაკვეთზე. რანაირად ხერხდება ხალხო, როცა ოფიციალური ინფორმაციით უკრაინის ჯარის რაოდენობა არის 1,200,000 და რუსების რაც ახლა მან ტერიტორიაზე ომობს, ეგეც რავი უკრაინული ინფორმაციიდან არის დაახლოებით 800-900,000. ანუ უკრაინელების ვერსიით რაოდენობრივად მათ დაახლოებით 300-400,000-ით მეტი კაცი ყავთ ჯარი. ოღონდ ასევე ამბობენ, რომ სასტიკი დეფიციტი აქვს პირადი შემადგენლობის და რუსებს ადგილებზე აქვთ 3-ჯერ მეტი ჯარის კონცენტრირების საშუალება და რუსები უტევენ. აი, უფრო მეტი ჯარი თავდასვაში თუ დგას. უფრო ცირერიცხოვანი თუ უტევს. უკრაინულ ინფორმაციას ვაჟღერებ, რუსული არ მithქვია ინფორმაცია ხარ არაფერი. უკრაინელების ვერსიებს ვამბობ და ციფრებს ორივეს. უფრო ცირერიცხოვანი ჯარი, უფრო მრავალრიცხოვანს თუ უტევს. უფრო მრავალრიცხოვანი თავდაცვაში თუ არის. რანაირად აქვს თავდაცვაში მყოფს ცოცხალი ძალის დეფიციტი და რანაირად ახერხებს უფრო ცირერიცხოვანი, რომ 3-ჯერ უფრო მეტის კონცენტრაცია მოახდინოს სადღაც. როგორც ჩანს, რომელიღაცა ვერსიაში არის ერთი რომ სიზუსტე აკლია, რომელიღაცა ვერსიას, ჩემი აზრით უკრაინელებს მაგზომის ჯარი არ ეყოლებათ ერთი და მეორე რუსების ტექნიკური და ტექნოლოგიური მათ შორის ხარისხობრივი უპირატესობაც სახეზე. ნუ მეორე რაც შემიძლია თქვა, უკრაინელები როცა ამბობენ რომ 1,000,000 ჯარისკაცი დაკარგეს რუსებმა და თვითონ დაკარგეს რავი 60,000 ეგ ციფრებიც არასწორი და არარეალურია რა. სხვათა შორის ანუ რუსების არის დრამატულად გაბერილი და თავისი არის დრამატულად შეკვეცილი. კი, სხვა მაგასთან დაკავშირებით შემიძლია ვაჩვენო მონაცემები, ერთი წამი მქონდა მაგაზე. არის ეს მედია ზონა, რომელიც იკვლევს დაღუპული რუსების რაოდენობას, რომელიც დასტურდება ნეკროლოგები და სხვა წყაროებით. ოღონდ არა მხოლოდ ამ მეთოდით, არამედ ამას ამატებს სხვადასხვა დემოგრაფიული კვლევის და ვარაუდების მექანიზმებს. და ისეთი რესურსია თან რა, ეხლა BBC News-ი ეყრდნობა, ანუ არტილიან კრემლის პროპაგანდა. არა. პირიქით პროდასტა. მედია ზონა არის დასავლური დაფინანსებით მოქმედი დასავლური რესურსი, რუსულენოვანი, რუსები მუშაობენ, ოღონდ პროდასავლური რუსები, რომელიც ძირითადად სათაო ჯგუფის, რუსეთში კი არ იმყოფება, დაიჭერდნენ მაგათ ეგ რუსეთში რო იყვნენ, პროდასავლური რესურსია, რომელიც დასავლური დაფინანსებით იკვლევს დაღუპულების რაოდენობას. გამოვიტანოთ თუ შეიძლება ეკრანზე. დადასტურებული დაღუპულების რაოდენობა არის 122,893, რაც ნახეს აი. ნეკროლოგები, სხვადასხვა წყაროებით, ინტერნეტში რო იძებნება, ელექტრონული ვერსიით რო იძებნება, რომ აი ეს ადამიანი იყო და აღარ არის, გარდაიცვალა და ასე შემდეგ. საკმაოდ დიდი დანაკარგია. ეს არის ფაქტი, რომ ამდენი ნამდვილად დაკარგეს რუსებმა. ამის ზემოდან მედია ზონას აქვს კიდე მეორე კვლევითი მექანიზმი. ნეკროლოგები შეიძლება არ გამოქვეყნებულო ვიღაცებზე, მაგრამ სახელმწიფოში ადამიანების
მემკვიდრეობები რა რაოდენობით აი გაიცა, გამოიცა ბრძანება მემკვიდრეობის უზრუნველყოფის შესახებ. სამკვიდროს გახსნის პროცედურა რო იწყება. ხო, აი ეგ რაოდენობები ქვეყნდება, ანუ რამდენი ადამიანის შესახებ მემკვიდრეობის საქმეები დაიწყო, იწარმოება და ასე შემდეგ. და მაგ კვლევების მიხედვით ითვლიან, რომ სავარაუდოდ დაღუპულთა რაოდენობა, რაც მაგით დასტურდება, რომ ზედმეტობა დაფიქსირდა მემკვიდრეობების, აი სტანდარტული წლების მიხედვით, როგორც წესი, ერთი და იგივე რაოდენობის ადამიანი გარდაიცვალება ხოლმე და მემკვიდრეობები, ან საქმეთა წარმოება ამ კუთხით სტანდარტული რაოდენობის იწარმოება და მეტობა ამ წლებში ანომალია რაც ფიქსირდება, იმას მიათვლიან ომში დაღუპულებს. და ასე რომ დათვალეს ასეთი პრინციპით გამოვიდა დაახლოებით 160-170,000. მაგრამ ამასთან დაკავშირებით ესენი ვარაუდობენ რომ ზოგადად აი ეს 122,883 ციფრი რომ მივიღეთო, ვარაუდს გამოთქვავენ რომ მათი ეს დადასტურებული ციფრები 45-დან მხოლოდ 45-ან მაქსიმუმ 65%-ია რეალური დაღუპულების. და რომ გაამრავლეს ეს რეალური დაღუპულების ესეთი მაქსიმალური ვარაუდი გამოვიდა, რომ დონბასის ყველა რა დონბასის მცხოვრებლებთან ერთად, რუსების რიგებში მებრძოლ მცხოვრებლებთან ერთად მაქსიმუმი არის 300,000 კაცი, 296,000 კაცი მაქსიმუმი. ეგეც არის აი მაქსიმალურად გაბერილი რაც კი შეიძლება. ანუ მათი ვარაუდეს აი ესეთი გაბერილ ვერსიაში, რომ 210,000-დან 296,000-მდე უნდა დაეკარგა დაღუპულების სახით რუსებს. ეს არის მაქსიმუმი, ანუ მედია ზონა, რომელიც არის პროდასავლური დასავლეთის დაფინანსებით მოქმედი რესურსი, რომლის მთელი ფუნქცია არის დაითვალოს რუსების დანაკარგები და ამით ესეთი საინფორმაციო საფუძველი შექმნას, საინფორმაციო ომის მოგებისა, რომ აი რამდენი დაკარგეს რუსებმა. რომელიც გაფაციცებულ ელექტრონულ ვერსიებში ეძებს დაღუპულთა სახელებს და ელექტრონულ ვერსიებში ძალიან დღესდღეობით, ძალიან მაღალი პროცენტია სინამდვილეში მოძებნადი. ამ მედია ზონამ იპოვა სულ 122,000 დაღუპული, სულ ცოტა არ არის, მაგრამ ჯამში ეს იპოვა და ამ მედია ზონის მიერ გამოთქმული ვარაუდი, რამდენი შეიძლება იყოს მაქსიმალური დანაკარგების რაოდენობა, აი რაღაც ლოგიკურ ფარგლებში რომ წარმოიდგინეს, ეს არის 210,000-დან 296,000. ჩემი აზრით, ასეთი მიკერძოებული კვლევითი ამოცანის მქონე, მიკერძოებული მხარის მიერ დაფინანსებული რესურსის ვარაუდებიდან უფრო დამაჯერებლად ჩანს ნაკლები ვერსია, 200,000 დაარღვალო ვერსია, ეგ არის უფრო დამაჯერებლად ჩანს და ჩემი აზრით ეგ რეალობასთან უფრო ახლოს არის, ვიდრე 300,000, მაგრამ 300,000-იც თეორიულად რო წარმოვიდგინოთ, რუსებისთვის ყველას უნდა ისმოდეს, რომ ეს არ არის მომაკვდინებელი ციფრები, ეს არის ციფრები, ტემპები დანაკარგების, რომლებისათაც რუსებს შეიძლება 4 წელიწადში თუ 200,000 ადამიანი დაეკარგათ, ну წელიწადში ეგ არის 50,000 ადამიანის დანაკარგი, ანუ 120 მილიონიანი ქვეყანა ეგეთ რაღაცას მარტივად იტანს. ეხლა უკრაინის დანაკარგებზეც ვიტყვი ამასთან ერთად, ბოდიშ ეს დავამატებ, ამასთან ერთად უნდა გვესმოდეს, რომ 300,000 დაღუპულის სანაცვლოდ რუსებმა დაახლოებით რამდენიმე მილიონი ადამიანი დაკავებული ტერიტორიებიდან აქეთ შეიძლება დაიმატეს, ხო? ხო, ანუ 300,000 დაკარგეს, ოღონდ მოსახლეობა ყირიმი, ზაპოროჟიის ნაწილი, დონეცკის ნაწილი, ლუგანსკის ნაწილი, ხერსონის ნაწილი ამ ტერიტორიების ჯამში დაიმატეს მილიონობით ადამიანი, თუ არა 5-დან 7 მილიონამდე, 5 მილიონი. ამ დემოგრაფიულად პლუსში. დემოგრაფიულად დიდ პლუსში არის.